საქართველოს აგარეო საქმეთა მინისტრის სამუშაო ვიზიტით კატარის სახელმწიფოს ეწვია პირველ დიპლომატთან ერთად დოჰაში სოფლის მეურნეობის მინისტრის შალვა ფიფიას იმყოფება. დელეგაციამ შეხვედრები გამართა კატარის პრემიერ-მინისტრთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან, კატარის საინვესტიციო საზოგადოების და კატარის ჰოლდინგის აღმასრულებელ დირექტორთან, ასევე სახელმწიფო საინვესტიციო კომპანია კატარი დიარის აღმასრულებელ დირექტორთან. ვიზიტის ფარგლებში მაია ფანჯიკიძე კატარის სამეცნიერო საგანმანათლებლო ფონდსაც ეწვია. შეხვედრებზე მხარეებმა ორ ქვეყანას შორის ეკონომიკის, ბიზნესისა და სოფლის მეურნეობის სფეროში თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივები განიხილეს. ამ შეხვედრებზე და გამოვლინდა კატარის მხრიდან სერიოზული ინტერესი საქართველოში ინვესტიციების კუთხით და დაიგეგმა შემდეგი შეხვედრები კატარის დელეგაციის ჩამოსვლა და მათთვის ადგილზე გაცნობა იმ შესაძლებლობების, რომლებიც არის საქართველოში ინვესტიციების კუთხით. პრემიერ-მინისტრმა განახატა დიდი დაინტერესება ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოს მიმართ და მანაც აღნიშნა, რომ სასურველი იქნება ჩამოვიდეს ბიზნესის დელეგაცია. ამ შეხვედრებისას ჩვენ მათ გავასალენ იმ ძვრებისა და ცვლილებების შესახებ, რომელიც განხორციელდა საქართველოში, მათ შორის საქართველოს საფრთხის მეურნეობის მიმართულებით, იმ მიზნებსა და გეგმებზე, რომლებიც ხორციელდება საქართველოს საფრთხის მეურნეობაში, იმ პროგრამებზე, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია, მათ შორის შეღავათიანი აგროეთის პროგრამაზე, რომელიც საშუალებას აძლევს ინვესტორებს, რომ შეღავათიანი სესხები მიიღონ და ამ მოახდინონ შესაბამისად ინვესტიციები.